წარმოუდგენელი არის, რასაც ახლა ხედავთ. ამიტომ არც ეგ გამოდა. ბოლოში ვეტოს გადალახვის დღეს მოხდება ის, რომ ვეტოს საქართველოს მოქალაქეები დაადებენ ივანიშვილს. ამით დამთავრდება ეს და ვეტოს დადების დღეს იქნება მთელი საქართველო გამოსული. ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით არ იქნება მარტო თბილისის ცენტრი, გავსებული იქნება ბათუმის, ქუთაისის ყველა დიდი ქალაქის და ეს იქნება აბსოლუტური ვეტო, პირდაპირ წითელი კარტი იქნება, რასაც დაანახებს ხალხი ივანიშვილს. ეს ნიშნავს იმას, წადის, ეს ნიშნავს იმას, რომ რა ვიცი, თუ გინდათ აღარ ვიტყვი იმ სიტყვას, რაც უხდება ამა და რაც სულისკვეთებას გამოხატავს, მაგრამ ეს არის, აღარც არის გადადექი, ეს არის უბრალოდ წადი. წადი სანამ ცოცხალი ხარ, წადი სანამ ეს ხალხი გაბრაზებულა ბოლომდე, წადი სანამ შეუქცევადი გამხდარა ეს ყველაფერი, რაც მიდის. წადი, წაეთრიე და უკან აღარ მოbrunde. დაივიწყე საქართველოს არსებობა, იმიტომ რომ საქართველოს დამოუკიდებელი შენც არის უცხო.